მოგესალმებით მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა ჩემს არხზე. ჩემი თმა არ შემჩნიოთ, ზუსტად 10 წუთის წინ გამოვედი აბაზანიდან. დღეს გადავიღებ ვლოგს, ჩემი ერთი დღის ვლოგს. დღეს მივდივარ ივენტზე, თუმცა მანამდე ჯერ უნდა წავიდე სალონში და ზებამისად თმას სახლში არ გავიშროფ. შევიცდები რომ სველით მივიდე სალონში, იმიტომ რომ იქ უნდა დავიყენო ვარცხნილობა. მანამდე უნდა გავიკეთო მაკიაჟი, რა თქმა უნდა. დღეს მაკიაჟს ვიკეთებ ყავისფერ და მუქ მწვანე ტონალობებში, იმიტომ რომ ანსაცმელსაც ამ ფერებში ვიცვამ. უი, გაჩვენებთ, რას ვიცვამ დღეს. მოკლედ, აი ამ ქვედა ბოლოს ვიცვამ, რომელიც არის Vertigo-სგან. ასევე ვიკეთებ აი ამ ჩანთას. რაც შეეხება პერანგს, აი ამ მუქ მწვანე პერანგს ვიცვამ, რომელიც ძალიან უხდება ამ ქვედა ბოლოს, ეს ფერები საოცრად ერწყმის ერთმანეთს. და რაც შეეხება ფეხსაცმელს, ჩავიცვამ ზარას ფეხსაცმელს, რომელიც არაჩვეულებრივია ფეხზე, აი ეს თასმები ულამაზესად დგება. ესეც ასე. ახლა კი გადავიდეთ მაკიაჟზე. მხოლოდ ტონალური მისვია და რაც შეეხება ფერებს, კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ ვიკეთებ თვალის ჩრდილებს მუქ მწვანე ფერებში და ყავისფერ ტონალობებში. აი ეს იქნება ჩემი მთავარი ატრიბუტი დღევანდელი მაკიაჟის. ეს არის L'Oréal-ის ბზინვარე თვალის ჩრდილი, რომელსაც აქვს არაჩვეულებრივი პიგმენტაცია. ნახეთ რაღაც საოცრება და უკვე ვიექსპერიმენტე და გადავწყვიტე რომ ამ ფერს შევურიო. აი ესეთი მოყავისფრო მოოქროსფრო ფერი, რომელიც არის ასევე L'Oréal-ისგან და ეს ორი ფერი ერთად არის საოცრება. ერთი წუთით შევურიოთ. მე ზოგადად ძალიან მიყვარს მსგავსი ექსპერიმენტები და თქვენს გირჩევთ რომ მიექსპერიმენტოთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ფერების მიღება შეგიძლიათ. სხვადასხვა თვალის ჩრდილების შერწყმით, განსაკუთრებით თუ ეს თვალის ჩრდილები არის ბზინვარი, იმიტომ რომ ძალიან კარგა დერევა ერთმანეთს, განსხვავებით მატი ფერებისგან. აი ნახეთ, საბოლოოდ მივიღე აი ესეთი ფერი. ჯერ მათ თვალის ჩრდილს წავისვამ ყავისფერს და შემდეგ ზემოდან გადავისვამ ამ ბზინვარე თვალის ჩრდილებს. და გადავდივართ ყველაზე მთავარზე, ბზინვარე თვალის ჩრდილზე. დამავიწყდა მის ფერი მეთქვა, ეს არის L'Oréal-ის თვალის ჩრდილი, რომლის სახელიც არის Golden Emerald. და ზოგადად მსგავსი ჩრდილები უფრო პიგმენტურად იტანება ხოლმე, როდესაც ვისვამ თითით. ფუნჯზე რო გადადის, მე მინდა პიგმენტური აღარ არის, ამიტომ დღეს წავისვამ თითით. და რაც შეეხება ამ ფერს, რომელიც არის მოყავისფრო მოოქროსფრო, ქვია Amber Rush და გადავიტარებ მწვანე თვალის ჩრდილზე. ოდნავ გააღიავა მწვანე ფერი, თუმცა მაინც დაუტოვა თავისი ელფერი. ესე გამოიყურება ჩემი თვალები. რაც შეეხება ბლაშს, დღეს არ მინდა ძალიან ვარდისფერი ბლაში, მინდა უფრო მოყავისფრო, ამიტომ ვიყენებ Revolution Beauty-ის ბლაშ პალიტრას და აქედან გამოვიყენებ აი ამ ფერს ან აი ამ ორ ფერს გავურებ ერთმანეთს. თუ დამაკვდა, შემდეგ დავუმატებ მუქსებს. მაგრამ გონი საკმარისი. შეეხება ჰაილაითერს, ვიყენებ Catrice-ის ჰაილაითერს, აქედან გამოვიყენებ აი ამ შუა ფერს, რომელიც არის მოყვითალო ოქროსფერი. ტუჩსაც ხით წავისვი, ახლა დავაფიქსირებ მაკიაჟი. აი ყოველთვის ისე ხდება ხოლმე, რომ როდესაც მოვრჩებ მაკიაჟის გაკეთებას, უნდა გავიქცე, იმიტომ რომ სხვანაირად მეჩქარება და ვეღარ ვასწრებ მოწესრიგებას ამ მაკიაჟის მაგიდის და ახლა რომ მოვალ, მე მომიწევს დავაგება. ნახეთ რა თქმა შენ ჩემი მაგიდა. მოკლედ, მაკიაჟის გაკეთებას უკვე მოვრჩი, ახლა ჩავიცვამ და შემდეგ უნდა წავიდე სალონში, რომ იქაც არ დამაგვიანდეს.
Moklet, aj ase gamiqureba chemi dghevandeli chatsmuloba. Ekhla sastrapot unda gavikce salonshi, itom rom mitkhres rom svelit mitmodioda imdeni khani momdi makiajis gaketebas rom goni uke gamishratma. Წავედი და სალონიდან შემოგიერთდებით. აი სამკაულების გაკეთება მომიჭდებოდა. ესე იგი ყოველთვის მომიჭდება სამკაულების გაკეთება. არა და ძალიან მომწონს. უბრალოდ დიდად არ მიყვარს. მოწონებით მომწონს. და ამის გამო სულ მომიჭდება ხოლმე და ეხლა რამდენიმე საათისტი მომობდი რომ სამკაულების გაკეთება არ დამომიჭდეს თქო და ისე გავდიოდი სახლიდან და სამკაული არც მახსოვდა. ყელსაბამი გადავიფიქრე, მაგრამ რასაც ქვია ავისხი ხელები და თითები. Koni sakmarisi im gogonasthvis romelsats khandakhan sartot ar akhsendeba khome samkaulebi. Portsikna movedit chibarshi. Romani chdebarobs kavsatsis sam nomershi da ak unda gavikto vartsxniloba. Gamerjoba. Gamerjoba. Yekhit ro amis garemia. ჯერ ცოტა ადრია სანამ ივენთი დაიწყება, შეგვიძლია აქ მომიწევს ოდენი, მაგრამ არ აღშავს. არ მოიწყე, იმიტომ რომ აქ ყოველთვის ძალიან გემრიელად იმას მიწოდებიან ხოლმე. აი, რას გულისხმობდი გემრიელად გამასპინძლებაში? მოვედი მონოგრაფში, ულამაზეს გარემოში, დღეს არის PSP-ს საზაფხულო კამპანიის პრეზენტაცია, თუმცა სანამ უშუალოდ პრეზენტაცია დაიწყებოდეს და შევიდოდეთ, ჯერ ამ ლამაზ გარემოში ვიღებთ ფოტოებს, მინდა თქვენც დაგათვალიერებინოთ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ადგილი თბილისში. აკროთავები რო არ გიჩანს იგარავშავს? აი წონები ძალიან უხდებით. თეთრი რა დაიღეთ ერთი. ვა რა ჩესმე. არ მოდის. ეგა. შო მოჩეთ. მე ჩემი წოდი ნაბოლი არ თეთრი რა. არა ჯერ შენი თავი არ გახსნამალი. არა. ვა. ჩვენ ძალიან ბევრი ვართ და ცოტა დიდ მაგიდაზე ხო არ დავსვი. ფაქტობრივად გაგიცნეს შორიდან კისრვანისკენ. მეორე მეტე. ჩემი თითივა ჩვენა. ადა გაჩვენეს. აი დავინიშნე. მიბუოცოთ ლიპუნას. არა, თანა ის. მოუეთლად. ეხა გამიწეს. სოციალური კომენტარები რო თანუკა. ხოტი მოვიდა კონფერენციის დროს. მოვედი სახლში, ესეთი არაჩვეულებრივი პროდუქტებით დაგვასაჩუქრეს ყველა, ვინც ვიყავით პრეზენტაციაზე. ახლა მინდა რომ თქვენთან ერთად დავათვალიერო. პირველ რიგში მინდა გავხსნა ეს, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, ეს გაყიდვაში არ არის, მხოლოდ სასაჩუქრე არის და ნახოთ, ეს არის მისშას თვალის ჩრდილების პალიტრა და ტუჩსაცხები. ნახეთ როგორი საყვარლობაა. მეგობრებო, ეს იყო ჩემი დღევანდელი ვიდეო, ჩემი ერთი დღე. თუ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. დროებით.